ჩვენი დაუვიწყარი ბატონი კახი კავსაძისგან სტუმარ მასპინძლის ისტორია მოსმენილი გვაქვს, მაგრამ შენგან არ მაქვს იგამავი მოსმენილი კახისთან დაკავშირებული და მთელი ეს პერიპეტიები, რომელსაც ამხელა გამოხმაურება მოყვა მე ამერიკაში. ასე დაიწყო ეგ ამბავი. გამოაცხადა პაატამ, დავდგა სტუმარ მასპინძელი და ამასაც თავის საფუძველი ჰქონდა რატომ. აი რატომ სტუმარ მასპინძელი ვაშინგტონში, ამერიკაში და ვაჟაფშაველა ვინ შეიძლება გაიგოს ახლა აქ და მისი პოეზია თუ მისი აზროვნება თუ ფილოსოფია. მოხდა 11 სექტემბერი და ახლა პაატა ყვება თავის მხრიდან რა. ტელევიზორი მაქვს ჩართულია და ახალი გაღვიძებული ვარ და უყურებო კაცო და თვითმფრინავი მიფრინავი რაღაცა კინოს უყურებო რა. და უცებ მიფრინავ და დაეჯახაო ეს ერთი თვითმფრინავია. შენ რომელი კინოა ეს? ახალი გამოუშვესო ეთყობაო რა. ცოტა ხანში მეორე. და ახლა უკვე მიხვდა კაცი რომ ეს არ არის კინო კაცო. ნამდვილი ამბავია. და რა საინტერესოა არა და უცებ თქვა რომ სტუმარ მასპინძელიო. აი იქვე რა, აი თემა უკვე არის აქვე რა. სტუმარ მასპინძელი. და აი ეს იყო საფუძველი რომ სტუმარ მასპინძელი გამოაცხადა. ახლა წავიდა მუშაობა, ვინ, როგორ ავიდა სამაშოსა და ჩვენი ერთხელ მეუნება რომ მუსაზეო კახი დაგლიჯავდაო რა. აი ესეც იყო, აი დაგლიჯავდაო კახიო რა. მომხდა ეხა ყურში ესა. რა მეთქი? აუ კახია კახი. მაიცა მეთქი. ტელეფონი მაიცა. დუк. კახი. ხო, რა შვებით, როგორ ხო? რავი, ვართ რა, მე და პაატა ვიოთ, მუშაობთ, ლაპარაკობთ სტუმარ მასპინძელზე და სტუმარ, დადგმა გინდა სტუმარ მასპინძელი? ხო, სტუმარ მასპინძელი დადგმა გინდა და ახლა ჩემთვის ფიქრობ, როგორ შევაპარო ახლა ეს ყველაფერი, მაგრამ ახლა შეპარვას ვიფიქრე, რომ მეთქი მოდი პირდაპირ ჩავცხებ თავში მეთქი პატარა ნაჯახს, ცოტა ისქნას ხო რაღაც. ვაი დაიძახოს, ხო შეპარვა ხეც შეიძლება თავიდან მიხვდეს რაღაცას. ეს გინდა. ხო და ეს სტუმარ მასპინძელი ესე და აი პაატამ გამოთქვა აზრი რომ მუსა შენი თამაშო. და გავწია ახლა ტელეფონი. პაუზა. კახი. ხო. გაიგე რა გითხარი. მაიცა გაი მეორე რა თქვიო. მუსა უნდა რომ პაატა ითამაშო შენ რა. ინგლისურად ხო მეთქი სულ გაგიჟდით თქვენ ახლა გაგიჟდით ხო ხდები ახლა რა სიტყვა მოაყოლა მაგას როგორ სიტყვა მოაყოლა არა მეთქი კახი არ გავგიჟებულად მეთქი უბრალოდ ძალიან დიდი სურვილი აქვს მეთქი მაგრამ მეც მეთქი მათ შორის ხო ძალიან მინდა თქვენ ესეთებოდი თქვენ ისედე ხო არ გაგიჟდით და ხო არ გაიძახა და აპ პაატა მაგრამ მეთქი ცოტა ხანი აცადე თქო ცოტა ხანი მეთქი აკია არავითარ შემთხვევაში გაგიჟდი გული შეიძლება გამისკდესო მეორე დღეს თვითონ რეკავს ხო რა შვებით მუშაობთ მანდა ხო ესე იგი მუსა გინდათ რომ ვითამაშო ხო მეთქი ხო მუსა გვინდა რომ ვითამაშო მეთქი და როდის გინდათ რომ ჩამოვიდე უკვე მოდის ჩაალაგა ბარგი თურმე ამ ერთ დღეში კაცმა ჩაალაგა ბარგი და როდის გინდა წამოვიდე მეთქი ახლა ასე საჩქარო არ არის თქო შენ ჭირიმე მეთქი მაგრამ მოდი რას ვიზავ თქო იცი ტექსტებს გამოგიგზავნით და შენ წინასწარ მოემზადე ამისთვის თქო და ხო კარგი იქნება ხო გამომიგზავნეთ გაუგზავნეთ კაცმა იმუშავა რა რაღაცა 3 თვე სანამ ჩვენ ეს მოსამზადებელი პერიოდი ქონა მანამდე ჰამლეტს თამაშობდით ეს უკვე წინასწარ დავიწყეთ ჩვენ ამის დაგეგმარება ხო რა შვები კახი აი მუშაობ რა ეხლა ვზივარ ტექსტებზე მუშაობ ხო ძალიან კარგი და უცებ რაღაცა ჩახვია ინგლისურად ვა მე გისავლია მეთქი თან ტელეფონზე ლაპარაკ გისავლია მეთქი ხო რა ვიცი ვცდილობ რა მე ძალიან კარგი მეთქი რაღაც საჯობია მეთქი ესე იგი მეთქი მომზადებული ჩამოხვალ ახლა თქო
კიო. ჩამოვიდა და გავაცანითო, აი, ახი და პატამ გააცნო როგორც ესო, აი ქართველი მარლონ ბრანდო ჩამოვიდაო აქაო და აი გამარჯობა და კახიც ახლა როგორი იყო ხა ბავშვივით იყო რა ბავშვთან ბავშვი იყო უფროსთან უფროსი იყო ესეთი იყო და ახლა ეს ახალგაზრდები და აი ახლა ეს მარლონ ბრანდო გახდა ზუსტად იმნაირი ბავშვებისნაირი ვერ წარმოიდგენს მარლონ ბრანდო ჩამოვიდა ხო იცი შეიძლება ხელი კი არა ჩაიხუდა ბავშვები მოეფერა იქითაკე და დავიწყოთ რეპეტიცია. მოემზადა. აი მენო დავეკამ. ზუსტად ესე. ბავშვები უყურებენ ესე. გადახედეს ახლა ერთთან ეს და მეც რა თქმა უნდა იქვეზე ვარ და ახმეთქი და სიტყვებს ვიჭერ, მაგრამ არ არის რა ის. მაგრამ აშკარად ეთყობა რომ ნამეცადინებია და დაზეპირებული ახლა კახის მუშაობის პროცესი ხო ვიცოდი მე გამებივით სწავლობდა აი ამ წინადადებებს და ჯერ ერთი სიტყვით იწყებდა მე მეორეს მიამატებდა და იწყებოდა გამებივით ამის დამუშავება. ეს გაკეთებული აქვს, მაგრამ აი არისმის. დამთავრდა ცეცხლებს ხრის კახი ეს ბავშვები შეშინებულები არაფერი არ ესმით, მაგრამ ყველაფერი გაიგეს. აი ახლა კახიც კაყოფილი სახით, როგორიაო თან აი გადმოგხედა და მაგარია მეთქი დაგლიჯეთქო. მაგრამ რაღაცები არის მის მეთქი. და აი ეს მოიცადო. ოპა, მოიცადო. ესე იგი მე თავიდან უნდა ვისწავლო ტექსტები. აი აქ ვიფიქრე მეთქი ხა არის ფეთქოს. თან ვიფიქრე მეთქი არ შევაშინოთ რომ მე თავიდან მეთქი ნასწავლი არა. ხო ნასწავლი გაქვს. კიო ნასწავლი მაქვს თო, სხვა რა უნდა ვისწავლო. აი უბრალოდ არის ის და ამის დამუშავება. ესე კახის კარგად ნათქვამი რა. შავთმიანი ბიჭი ჩავედიო და თეთრთმიანი ბებერი კაცი ჩამოვედიო იქიდან. ისევ ინერვიულეო. ნუ მაგრამ ყველაზე კარგი რა იყო. ამაზე ხო იმუშავა. ეხა ამის მე არანაირი ერთი წამით ეჭვი არც მეპარებოდა რომ ამას დაჯდებოდა და დაღეჭავდა და მისავლი და გააკეთებდა. და ყველაფერი ისმის უკვე Man of Jarega. Our blood enemies we already have come into our town tonight. ეს ყველაფერი ისმის. მაგრამ აქცენტი აქვს რა, ჩვეულებრივი ამბავია რა. ეხლა რა ხდება? პირველი სპექტაკლი ვითამაშეთ, პრემიერა, ბევრი ხალხი წარმატება, ბევრი ტაში, ბრავო, ასე შემდეგ, კახის გამოსვლაზე, ბრავო, არის ერთი ამბავი და ერთი ყავდა ჩვენი უფროსი კოლეგა შექსპირის თეატრიდან. დიდი კაცი, კახიზე მაღალი იყო, რა, დიდი კაცი იყო, ჯოხით დადიოდა და როხ-როხა ხმა ქონდა, ლაპარაკობდა რაღაცა, წერებიანი კაცი იყო და მუსა დამანახეთ სად არისო მუსაო რა. მუსა, ახი მოდი აგეძახე. Oh, Mr. Randall, it's an excellent, beautiful job. Thank you very much. Thank you very much. Oh, it's a beautiful job. It's so great. It's fantastic. Oh, thank you very much. Thank you. Pasuk sense, anu, ყველას pasuk sense. და ახლა ამ კაცმა აღარ მახსოვს აი რასთან დაკავშირებით, მაგრამ რაღაცა I find this kind of ram კითხვის ნიშანი დასვა. და კითხვის ნიშანი და კახიმ thank you very much მიხვდა რომ არ ჭრის. არ ჭრის. Thank you very much არ ჭრის. პასუხი ჭირდება. ირაკლი მითხრა ამანო, მითხრა და აი ეს შეგეკითხა ესა და ამან გადმომხედა და
შენო გაჩერდიო კაცო. მე შენ გელაპარაკებიო კაცო, დაუსვა თავიდან. კახი მისევ გადმომხედა მე. წარმოდგენაც არა აქვს, რომ კახი ინგლისური არ იცის, ხო? მაიცავ ახლა გააჩერე იმან. მოიცავ. შენო რა ხდება? ინგლისური არაო? არა მეთქი. ნამუშევარია მეთქი. He is hard worker მეთქი რა. ესე ძალიან მაგრად მუშაობს მეთქი და აი ესე მუშაობს ხო კაცი და შეუძლია ნებისმიერი ტექსტების დაზეპირება ნებისმიერ ენაზე მეთქი მათ შორის ინგლისურად თქო. სერიოზული პაუზა იყო. მეთქი ხა ეს ჯოხი არ დაიყო და ჩამარტყას თავში მეთქი. ხო და ისე კი აიღო ესე აგდო ჯოხი ესე ხო ეჭირა ესე ჯოხა აგდო ჯოხი დაიჭირა ესე. ამ ჯოხი შენო კიდაო მითხრა მეორო ამანო ინგლისური არაო ჯოხი გაწიე მეთქი შეინჭირიმე მეთქი აქ ჯოხი გაწიე თქვენ დადე ჯოხი მეთქი დადე არ გაგექცეს ხელი მეთქი არა მეთქი კიდე გაიმეორეო რა თქვიო არა არ ლაპარაკობს ეს კაცი ინგლისურად არ ესმის ინგლისური და არ იცის ინგლისური აბა როგორო ასე მეთქი ისწავლა გია გაბრაზდა კაცი. გაბრაზდა კაცი რაზე იცი რომ ვერ მიხვდა როგორ შეიძლება ადამიანმა გადმოქცეს ის ენა სალაპარაკო თავისი აზრით, თავისი ქვეტექსტებით, თავისი ყველაფრით. ისე რომ შენ ვერ მიხვდე რომ ამ კაცმა შეიძლება გრამი ინგლისური არ იცოდეს. მე ეგეთი ხუმრობა არ გამიგიაო მე I've never heard such a joke არა ბატონო არ ხუმრობთ მეთქი რა არ ხუმრობთ მეთქი ამან ინგლისური არ იცის აღარ გელაპარაკებით თუ კარგად იყავი არ გიცნობ საერთოდ არ მინახი ხარო კაცო რა არისო ეს არ ვიტყვი ხა რა სიტყვა იყო მაგრამ რა ხუმრობები იცით თქო არა ბატონო ბოდიში ბატონო მაგრამ რა ვქნათ ასეთია მეთქი და რა გავაკეთო თქო გადავრჩი ჯოხის ჩარტყმას თავში. ეს არის კახი კავსაძის ფენომენი. ეს არის კახი კავსაძის ფენომენი. მართლა ეს გადაცემაშიც მახსოვს იქა რომ ერთ ადგილას იძახის რომ აიო მძინარე რო ვიყო, აი ღრმაძილში რო ვიყო და კაცმა თავში რო ჩამარტყას და მითხრას რომ ეს მონოლოგი თქო იქვე ვიტყვიო ეგრევე სამოხდებიო და იქვე ვიტყვიო. ისე მაქო უკვე თავში ჩაჟენილიო ეს ყველაფერიო და ოხ ვერტმა განაცვლეს ჩვენი ბატონი კახისული